ესე იგი, ჩვენ შემდეგ თამაშს ჩვენი ერთგული მაყურებელი უკვე იცნობს, ამ თამაშს ჰქვია ამოიცან ვარსკვლავი. რაში მდგომარეობს? ჩვენ ახლა ჯგუფებად გავიყოფით, გუნდებად უფრო სწორედ. მე და ნიკა ვიქნებით და ილო და ზალიკო იქნებიან. რაში მდგომარეობს თამაში? აქ დაგვიმზადეს ჩვენ ცნობილი ადამიანების პორტრეტები. გუნდის წევრი, ამ შემთხვევაში ილო აიფარებს სახეზე და შენ ნებისმიერი მინიშნებით უნდა გააგებინო ვინ არის ასახული ფოტოზე. გასაგებია? ნებისმიერი სახელი არ უნდა თქვა, გინდა პაროდია, გინდა მინიშნება, გინდა სიმღერა, რა ვიცი, რაღაც თუ და მიანიშნო ვინ არის ასახული ფოტოზე. კი, მე ვნახე უკვე რესპუბლიკის მთავარი მომღერალი დივა რო ყავდათ ლელა ცოთონია და თან ჩემი ფოტო შეხვდა და როგორ აღარ სხვათა შორის ბრწყინვალედ გააკეთა. კი, არაჩვეულებრივი და ეგრევე გამოიწანი. ესე იგი, ესე იგი. ხო და ჩემი საყვარელი თამაშია ეს და მამა. არაჩვეულებრივი მე წავხდობადი რომ უკვე და ისე რომ. როგორ დავიწყოთ? მე და შენ დავიწყოთ? მოდი დავიწყოთ. კარგი. აპლოდისმენტების გარეშე არ დავიწყოთ. აპლოდისმენტები გვინდა და ვიწყებთ. მაშ ასე, რიგით შემხვდა მე, ესე იგი ავიფარებ მე ფოტოს და ნიკამ უნდა ამიხსნას, ვინ არის ასახული ფოტოზე. კარგი ეხლა ეგრევე. კი, არ არის, მე მგონი. და ძალიან გასაჭირი ხარ. Yes. Down me dictator. Down me dictator. შალვა! Down me dictator. ისი ფრაზა ყველაზე აბა რა. გამახსენდა. კი და მე ეგ ვერ გამიხსენე და მე რა. მე რა მინდოდა, ეგ ცოტა გართულება მინდოდა, მაგრამ ვერაფერი რთული ვერაფერი ვეღარ Down მოგიგონე. me dictator. კარგი, ჯერია? ილოს ჯერია, ილო აიფარებს და ზალიკო გამოიცნობს. 1 2 3 წავიდა. აიმე. მიჩალიჩებთ რამეს. არა ბაბა. ეს მინიშნება იყო სხვათა შორის, ილო. მიფარე სახელი. ეგ კამერაში არ დაინახა. არა, უბრალოდ იმდენად მაინტერესებს რეაქციები. ბატონი. ხო უნდა გავიგო, ხო უნდა გავიგო. პაროდია გააკეთო თავისუფლად. რაიმე ხო და პაროდიას ვერ ვაკეთებ ეხლა ბატონი. ბატონი? ყველა ბატონს ეძახის და ბატონობით მოიხსენიებენ. რამე კიდე რამე. იჯდეი რაო. რაო? ანეკდოტებს რო ყვება, იჯდეი რაო. ბუტკა? ვინაო? შედი ქალო ბუტკაში? ხო, ხო. მე რა ბატონი ბიძინა, ხო? აი ე. ბიძინა ივანიშვილი. ჩვენი ბატონი. ნახე, ესეც რო ბატონობით არის რა. ბატონობით. როგორც თქვა, ისე ვთქვი. მე მე ნუ გადავაგრა. შემდეგი მე ვარ. აბა, ვანიკო, შენ იცი მოინდომე. 1 2 3 ვინა ვარ? შენი. აი. ოჰო. ოჰო. ჩემი პროფესიაა, ერთგვარად, ჩემ პროფესიასთან ახლოს არის და აი ესე ცოტა პაროდია. მე ხო პაროდიებში ყველაზე ძლიერი ვარ. რა გვინდა რა შემჭამეთ, არა ეს სხვა არის. მაგრამ უგავს ხმა. ეგეც მინიშნება. ეგეც მინიშნება, უგავს რა. დგამს. დგამს? მაგრამ არა მარტო ჩემ ხო, ეგ არის. ეგ არის. რეჟისორია? ხო, ხო. მართლა? ხო. აბა რეჟისორი. ხო! ზალო, შენი ჯერია. აბა. უიმედედა, უიმედედა. მაგრამ ილოს რა გენაღვლება პაროდიების ღმერთია. არა, როგორ გეგადრება? მთავარ ვიღაცებს რაღაცას კი ვერ ვაკეთებ კაცო. ესე იგი, ხვალინდელი დღე სამშაბათი ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანებისთვის, რომლებიც დაბადებულები არიან ნეპტუნის სფეროში. თქვენ უნდა გაიაროთ. თუ თქვენ შეხვდებით ძალ ხეცურიანს, აუცილებლად მიესალმეთ, რადგან ის ასხივებს პოზიტივს, ეს მნიშვნელოვანი არის თქვენთვის. აი ძალიან კარგად ახსნა მართლა. შავი მთვარე შედის. შედის, შედის. შავი მთვარე შედის, შავი ხის ფილესოში. ნეპტუნის ეტლში. დიახაც, ნეპტუნის ეტლში. ვინ არის? მიშა ძაღარელი. დავიფიცები რომ გამოვიცო. მე უნდა გამოვიცო ეს. ანუ მე უნდა ავწიო თუ შენ? მე. ხო და მე ვაიმე! გაგაცნო გამოგაცნო. გამომაცნობინე. ანუ მაგით მართლა ხო ანუ ეხლა მომისმინე ანუ. კიდე კიდე. კი ეხლა შენ ეხლა ჩვენ კი არ ვჭირდები ხო კაი ბიჭებს. შენ ჭირდები მთელ ქვეყანას. მაშინ პირველად ბრავო! ბრავო! აი ეს ვერ გავაკეთე. კარგი, შემდეგი. ილო. კაი. აა. ვაიმე! ეხა მინიშნებას აკეთებ. პაროდიას აკეთებს, პაროდიას. ჩემი რამე სიტყვა მითხარი. ჩემ სიმღერებს მღერი ხარ კარაოკეში? და მოიუმო რამე. შენ ხარ? This is true. This is true. 1 2 3, იაბან! აუ აი, არის გრინი. აი რა ბიჭო. არა, ვერ აგისხმას ვერ ვაკეთებ, მაინც პაროდია არ გამომდის. ახსენე, ახსენე. მომკლავს ეხა ჩემი ეს რატო ვერ გააკეთებო. შენ კაი, ვერ გამოვიცანი, შენ მომეხმა. ხმა მიმა არ მეთვლება ქულა, მითხარით რა მიმახვედრ. ხმა მიმაჯავრებინე რა. ჩემმა მეგობარმა სერგომ. მეც ვერ ვაკეთებ მაგას. ანუ რაღაც იცი რა არის რა, რაღაცნაირია რა, ნამდვილი ქართველი. ჩვენი ძმაკაცია და ჩვენი ძმაკაცის მამაც არის. ხო. აუ, გუშინ მაინც არ მენახა. მზურა როგორ მიყვარხარ, მაპატიე, ძალიან. როგორ ჩაუჩუშულავ ანიკა. ჩემი ძმაკაციც არის. კი, ჩამიარა. ზურა ძალიან მიყვარხარ. აი ის ოხერი რო შენს პაროდიას ვერ აკეთებს, აი აქ ცუდად არის საქმე. ორი ორი. ოჰო! კარგი, ზალიკოს ჯერია? აბა. რაღაცა ესე რასაც ვხედავ ცალყურაა. აა. ზალიკო ტო. შენ გენაცვალე. შენ გენაცვალეა, შენნაირი. აა ვაიმე, გივია, გივია, გივია. ამი მართო იყო რესპუბლიკე. ასე მეგობრებო, ამ თამაშში გაიმარჯვა მეგობრობა. გენაცვალე. არა, გაიმარჯვა, გაიმარჯვა, ჩვენ ერთი ქულა დავკარგეთ. ყველას გენაცვალე. ხო. ჩვენ ერთი ქულა დავკარგეთ, ზალიკომ და ილომ გაიმარჯვა. ზალიკომ და ილომ, მაგას მერე, გამოვიგეთ, აა. ხალხი სიყვარული არ მოგისმენდება..